Vinc ehla mohvedi dres da pirlovat dakhet ekspozitsia, imates didi madloba da ide upro imat, vinc upo meore jer movida ar gaizara da upo ai ekspozitsiis shebdeg saubristvis mobzanda da shevestebi ragatsayat es chemi ar daimisa rom ase vtkat vizualurad ragats mesijebi გადმოვეცი ახლა ესე ზეპირად საუბრითაც რაღაცები დავაზუსტოთ. ვინც ესწრებით ხოლმე აი იმ საუბრებს, რომლებიც ხშირი ამ ბოლო დროს მეც, ჩემი მეგობრებიც, კოტესთან ერთად, როკოსთან ერთად გაგვეკეთებია, იცით რომ რაღაც ჩვენი გადაწყვეტილებაა, რომ რაც შეიძლება ხშირად, შეძლების დაგვარად ჩავატაროთ საუბრები. საიდან მოდის ახლა ეს იდეა? ძალიან ხშირად გვესმის, რომ ჩვენი მეგობრებისგან, ახლობლებისგან, იმათგან, ვისაც უყვარს ხელოვნება, ვისაც არ უყვარს იმათგანაც, რომ ვერ იგებენ ხელოვნებას, არ ესმის თანამედროვე ხელოვნების ენა. Da, ამიტომ ხშირად ამიტომაც არ დადიან, ხო? რაღაცნაირი თითქოს დისტანცია მაყურებელს ქართულ საზოგადოებას და თანამედროვე ხელოვნებას შორის. ამ დროს ზუსტად თანამედროვე ხელოვნება ვიცით რომ ეხება ზუსტად და ისეთ თემებს, რომელიც პრინციპში ამ საზოგადოებისთვის ზუსტადაც აქტუალურია, თანამედროვეა იმ პრობლემებს, რომლებიც ყველას გვაწუხებს. Tu ești atmaun, da, probleme se heba. Tu ai dat ușa ta, ai dat forma stangua, ai supro, da, upro, ai dat show-ul element, ai dat upro, am șem treba și ți supro tanametro, da, ai usna uria, hoți, ești pirikit, ești tanametro, hello, ne bat tanametro, adam, ești supro ahloveli, unda, ipo, supro metadunda, ești mode, supro metadunda, mi igos, supro metadunda, gaigos, magram, am dros, realura, ce am ambiții trom, აქ რაღაც დისტანციის და გაუცხოების მომენტია და აი ამისთვის ზუსტად რომ აი ეს დავარღვიოთ, უფრო პოპულარული გავხადოთ თანამედროვე ხელოვნება, ამისთვის გადავწყვეტეთ რომ ეს საუბრები ჩავატაროთ ხოლმე სხვათა შორის. აი რამდენიმე მეგობარმა ამით უმეტეს რაღაც ისეთი არაკომერციული იურიდიული პირიც გვაქვს ჩამოყალიბებული, ედა ბესოს ყედელიძეს და ასე ჩვენ მეგობრებიც არიან. Ну ჯერჯერობით ისეთი აქტიური არა ვართ, მაგრამ აი ეს საუბრებიც ამას ნაწილია, ორგანიზაციის ნაწილიც არის, გარდა იმისა, რომ ჩვენი ექსპოზიციის ნაწილია. Ну დიდი მადლობა ისტორიის მუზეუმს, თბილისის ისტორიის მუზეუმს და ლიკა მამაცაშვილს კონკრეტულად ამ ექსპოზიციისთვის, ძალიან მომეხმარა და ახლა გადავალ ზუსტად აი ამ საკითხზე. Da, gogonebs, romlebats, tanamshromebs, romlebats ekspozitsiis moqobashi zalyan didi dakhmareba gamitsies da nu zalyan khshirad ismis kitkva, kidan davitsqeb rom ratom daarkvi es sakheli am ekspozitsias. Sarkis ukana mkhare, romelis aris martvat zalyan zogadi sakheli, aris iset sakheli, romesats shegnebulad davarkvi, romesats ragatsnayat qvela tavisebulad gaigebda, tavisebul interpretatsias gaaketebda, itom rom es ar aris raushvat ragats erti konkretuli proekti, rogorc upro khshirad aris kholme ert konkretul temaze gaaketebuli, ak randomime tema, randomime jgupi, ase vtkvat namushevrebis gavaertiane, rats sakmaod rtuli iqo, ar iqo advili, vits ekho khelovanebi khat itsit rom რთულია გააკეთო ექსპოზიცია სხვადასხვანაირი ნამუშევრებისგან, რომ ერთმანეთს ხელი არ შეუშალოს და ყველა თავისი მესიჯი მიიტანოს ნახველთან, მაგრამ მე მგონი შეძლების დაგვარად ამ ამოცანას თავი გავარტვით და დავიწყებ აი ამ თვითონ ამ თემიდან, ხო? სარკეს უკანა მხარე ეს სარკე, თუმცა არის ხო ექსპოზიციაში გამოყენებული, ეს არის აი ამ ნამუშევარზე, რომელიც არის 2013 წელს გაკეთებული ნამუშევარი და გამოფენილი იყო წერათა სახლში, მაგრამ მაშინ იყო სარკის გარეშე გამოფენილი. დღეს ახლა აქ უფრო მე ვფიქრობ, რომ უფრო სულფასოვნად არის გამოფენილი, იმიტომ რომ აი ეს მესიჯი, რაც მაშინ დევს ნამუშევარს, ქვია თანასწორობა, აი ამ სარკემ
უფრო დააზუსტა და უფრო მკაფიოდ გადმოსცა. Და ნუ ასევე რაღაცნაირად ეხმიანება მისი გაგრძელება სავით არის მეორე ნამუშევარი ცენტრალური ინსტალაცია, რომელიც არჩევს უკან არის, რომელზეც საკმაოდ ბევრი ვიმუშავე. ესეც შარშან უკვე იყო პრინციპში იდეის დონეზე, მაგრამ არის სულ უახლესი ნამუშევარი, რომელიც აქვე აეწყო. Რომელშიც ასევე არის რაღაცა ესეთი მესეჯი, მისი უკანა მხარე არის უხეშად გარანტული, თითქმის ნუ არა ერთგვაროვანი, მაგრამ თითქმის მიმსგავსებული და შეძლების დაგვარად უხეშად, ზოგჯერ რანდით, ზოგჯერ ცულით დასწორებული და მთელი მისი ინდივიდუალიზმი, მისი ნაწილების ინდივიდუალიზმი არის წინა მხარეს, რომელიც ნუ შეიძლება აღვიქვათ უკანა მხარეთაც. ხო, აქ არის ერთი მესეჯი, რომ გაცილებით რთულია ხოლმე, აი ამ ორივე ნამუშევარში, სინამდვილეში, ზოგჯერ უკანა მხარე, ვიდრე ის ფასადი, რომელიც საგნებში, ადამიანებში, მოვლენებში დევს. აი რაღაც დაახლოებით ესეთი ინტერპრეტაცია, თუმცა ეს ნამუშევარი ძალიან ისე არის, ამ აბსოლუტურად მივანდობ ინტერპრეტაციას მაყურებელს, რომ ყველას თავისებურად გაიაზროს, თავისებურად გაიგოს, მაგრამ ერთ-ერთი ინტერპრეტაცია ესეც არის და ზოგადად ხო ამასთან ერთად თვითონ ხელოვნება ჩემთვის არის ზუსტად ეს სარკის უკანა მხარე, რომელიც მოვლენების მიღმა არის, რომელიც ეხ გვეხმარება ჩვენ ხო უფრო დავინახოთ რეალობა, ხო დავინახოთ ცოტა სხვანაირად, ზოგჯერ უფრო მძაფრად, უფრო განსხვავებულად, უფრო ღრმად, ვიდრე ამას ხედავს ჩვეულებრივ ნახველი. ხელოვნება ამას ემსახურება, რომ რაღაცეები უფრო ღრმად დავინახოთ. დავინახოთ რაღაც რაღაცეები საგნების და მოვლენების მიღმა. ნუ ისე ამ ნამუშევარს დაუბრუნდები ცენტრალურ ინსტალაციას, რომელიც ნუ ახლა თვითონ ხედავთ, არის ესე შეგნებულად მაქვს აღებული სხვადასხვა სახეობის სხვადასხვა ფაქტურის ხეები, რომლებიდანაც უმეტესობა არის უკვე ასე ვთქვათ რაღაც ისტორიის მატარებელი, გამოყენებული იყო უკვე რაღაც მიზნით, აქ არის ზოგი იყო კარების ნაწილი, ზოგი რაღაცას იჭერდა ასე ვთქვათ ხარაჩოს ან სხვა რაღაცას, არის ასევე ნუ რაღაცა ფიცრები, რომლებიც აი ძალიან დაძველებული და სიძველისგან არც ვიცით ხო ეს რა გადახდა, ზოგი წიით არის შეჭმული, არის ერთი აქ ცენტრალური, რომელსაც ეყრდნობა სხვათაშორის იქ რაღაც სისხლის კვალიც კი არის, რომელზეც სავარაუდოდ რაღაც ცხოველს კლავდნენ, ყველას თავის ისტორია აქვს, რომელიც არის გარკვეულწილად ხო აი იმ ერთობის, რომ აი ეს ბევრი ისტორია მოვაქციე ერთად და არის რაღაცნაირად ცოტა ძალადობრივი მომენტიც, ხო ისინი ისე არიან ამ რკინის იმით გადა ასე ვთქვათ ერთად შეკრული, რომ მათ არ აქვთ გაცალკევების საშუალება, ეს გარკვეული ტვირთიც არის და ნუ აქ რაღაცა კიდევ ერთ მომენტს ვიტყვი, რომელიც ახლა ნახველისთვის არ არის ალბათ ისე თვალშისაცემი, ეს სადღაც პრინციპში მერე გაჩნდა ეს იდეაც, იმიტომ რომ თავიდან ეს თითქოს წარმოდგენილი მქონდა, რომ ეს კედელზე უნდა ყოფილიყო მიყუდებული და ერთი მხრიდან ყოფილიყო ხილული, ასე ვთქვათ, თვალშისაცემი, მაგრამ მერე გადავწყვიტე, რომ ჩამომეკიდა აი ეს რაღაც ჰორიზონტალური და ვერტიკალური ხაზები და რაღაცა სისხლით სამ ერთ-ერთ ფიცარზე, რაღაცნაირად ხა ჩემში ეს ასოციაცია გამიჩნდა, რაღაც თითქოს რაღაც ჯვრის ეფექტიც შექმნა რა ამ სივრცეში, რომელიც ძალიან ძალიან ისეთია, ეხლა ამას მე რაღაც შეიძლება არც მეთქვა, უბრალოდ რაღაც მაინც ყოველ შემთხვევისთვის თქვი, ეს ისე ძალიან მიჩქმამულია, რომელსაც ალბათ სავარაუდოდ ვერ ამჩნევს ნახველი. ხო, ნუ ამასთან ერთად აქ არის ახალი ნამუშევრები, რომლებიც 2014 წელს და 2015 წელს გაკეთდა. ეს არის აი ზუსტად როდესაც შემოვდივართ დარბაზში მარცხენა კედელზე, როდესაც ნუ რაღაც სივრცეებია პირობითად, ეს არის ლანდშაფტების სერია, რომელიც ძალიან მინიმალისტურად არის გადაწყვეტილი.
ეს არის ალბათ მე ვფიქრობ თავისებური საერთოდ ამ მინიმალისტური ესთეტიკა ძალიან მიყვარს მე არ ვთვლი რომ რაღაც მინიმალისტი ვარ მაგრამ ამ ესთეტიკას ხშირად მივმართავ ცოტა სხვა ინტერპრეტაციით შეიძლება ვიდრე ეს დაუშვათ კლასიკურად მინიმალიზმში არის მაგრამ აი ამ მომენტში არის დაუშვათ ალბათ სავარაუდოდ აი ცოტა მედიტაციული დამოკიდებულება სივრცის მიმართ, ხაზის მიმართ, რასაც ჩვენ საფრთხოდ მოკლებული ვართ. მე ვფიქრობ, ეს მინიმალისტური ესთეტიკა თანამედროვე ადამიანისთვის ძალიან მისაღებია, რატომ? იმიტომ რომ გადატვირთულია ჩვენი გარემო. ხო, აი ახლა ისედაც იმდენად გადატვირთულია, რომ ფაქტიურად აი ამ სიცარიელის აღქმის საშუალება ჩვენ არც გვაქვს ყოველ შემთხვევაში იმათ, ვინც ცხოვრობთ ქალაქში, ვინც ცხოვრობთ თბილისში, ვინც ურბანულ რეგიონებში ცხოვრობენ და აი ამ შემთხვევაში აქ არის ორმაგი ამოცანა, ერთი დამოკიდებულება სივრცესთან, სიმბოლურ დონეზე დაყვანა სივრცის და ასევე აი როგორც აღნიშნე რაღაც ისეთი მედიტაციური დამოკიდებულება და ასევე ამ ხაზის რითმის გამოყენება უკვე როგორც ერთგვარი ელემენტი, საი ვინც დაუშვათ ხელოვანები ხართ ან ხელოვნებაცოდნები, ვინც იცით ხელოვნება, თუნდაც მუსიკოსები, ალბათ აი ამ სერიას უფრო კარგად ვფიქრობ, უფრო კარგად აღიქვავენ. აქ არის გამოყენებული, იმიტომ რომ აქ არის გამოყენებული ორმაგი რითმი, ხო, რითმი თვითონ თითოეულ ნამუშევარზე და რითმი მთლიან, ასე ვთქვათ, ანსამბლზე. ანუ ორმაგი ცალკე რითმია თითოეულში და ცალკე კიდევ გამაერთიანებელი რითმია მთლიანად კომპოზიციაში, ხუთივე ნამუშევარში. და აქ ნუ რაღაცა ისეთი ასევე ვინც იცის ხელოვნება, ისიც ადვილად შეამჩნევს, რომ რაღაცა ისეთი ილეთები თუ რა ვიცი მეთოდები, რომელსაც ხელოვნება თავისი ისტორიის მანძილზე დაწყებული შუა საუკუნეებიდან ეძებდა, რაღაც ახალ რაღაცებს აღმოაჩენდა. ეს არის ხაზობრივი პერსპექტივა, ფერის პერსპექტივა, ძირითადად აი ესეთი ერთმანეთზე მაქვს დადებული და დაუშვათ, ეს არის ძალიან სიმბოლურ რაღაც ფუძემდე რა, ასე ვთქვათ, დასული აი ეს მეთოდები და გათანამედროვებული. ანუ აქ არის აი ესეც გარკვეული თამაშია იმ ძველსა და ანუ თანამედროვე ხელოვნება ეხება იმ ხელოვნებას, კლასიკურ ხელოვნებას, რომელმაც ჩვენ გადმოგვცა ის დაუშვათ რაღაც ის ცოდნა, ხო? და ამით მე ამასაც აღვნიშნავ, რომ ჩემთვის თანამედროვე ხელოვნება არის ამის გაგრძელება. მიუხედავად იმისა, რომ თანამედროვე ხელოვნება საშუალებას იძლევა, რომ არა ისეთმა ადამიანებმაც იმუშაონ, ხო, დავუშვათ, კონცეპტუალური ხელოვნება ამის საშუალებას იძლევა, რომ ადამიანებმა, რომლებსაც არ მიუღიათ სამხატვრო განათლება, იმათმაც იმუშაონ, იმათმაც გადმოსცენ თავისი მესიჯები, ამის საშუალებას იძლევა, მაგრამ მიუხედავად ამისა, ეს ჩემი მესიჯია, რომ მაინც მე ვფიქრობ, რომ ეს არის აი იმ ხელოვნების ისტორიის გაგრძელება და მე მაინც ყოველ შემთხვევაში მირჩევნია, რომ იმ ადამიანს, ვისაც თანამედროვე ხელოვნებაში მუშაობს, ყოველ შემთხვევაში ის საბაზისო ცოდნა, ზოგადად ხელოვნების ისტორიის ყოველ შემთხვევაში გააჩნდეს. ასევე აი ამ სერიას ეხმიანება აი ეს ნახატები, მინიმალისტური ნახატები, რომლებიც შემდეგ კედელზეა. მე ვფიქრობ, რომ აი ერთ-ერთი საინტერესო ჩემთვის, რომელზეც შეიძლება კიდევ გავაგრძელო მუშაობა, ეს არის აი ეს ორი ნახატი, ერთი პორტრეტი და ერთი ფიგურა, რომელიც არის აი ესეთ ერთმანეთთან შეერთებული წერტილებით. ეს ადვილად მიხვდებით, იცნობთ, რომ აი როგორც საბავშვო დაუშვათ ნახატებშია, რომ ბავშვებს თავაზობენ შეერთებას წერტილების და ამით მიიღონ უკვე წინასწარ განსაზღვრული ნახატი, ხო? და ამ შემთხვევაში აქ არის გარკვეული აი ეს პარალელი ამ ასე ვთქვათ თამაშთან. წინასწარ განსაზღვრული არის ნახატი წერტილებით, მაგრამ შემდეგ რაღაც ეტაპზე ის იწყება
am certilebi șerteba, magram, dacă vă uitați, gadadis, aratamim de uru, dar arat suanairi, hazit șerteba, zeasperit, șemodis, da, uigept, tot abstractul, nahat, araris, holudis, varianti, am hazit bișerteba, rasat ce tava zobetundat, ai es, da, uși ce zguduli, raudem, obis certilitski, izleva, am șerteba, susas rulo. Raudenubas, რომლებიც გარკვეულ ორნამენტს, გარკვეულ ნახატს შექმნიან, შეიძლება ეს იყოს ექსპრესიული, შეიძლება უფრო სწორხაზოვანი, ყოველ შემთხვევაში, აი ესე არის, მე ვფიქრობ, ხელოვნებაც, ესე არის ადამიანის გონებაც, აი რაღაც ეს მესიჯი, მინდოდა ამაში ჩამედოდა. Რაღაც აი ამ ხაზის გაგრძელება, ახლა კიდე მინდა რახან ამას შევეხე, რომ აი ეს ბავშვური თამაში, ხო, წერტილების შეერთება. Ai ce-mi sucana, ai ce-mi sucana, ori n-am ușevari, ori aseve, ali anahali n-am ușevari. Sada ca aseve, ai bavșuri tam și smomete, ai ca amuceul, ai ca aris, ca alze și sule buli, tuiton bavșui, ce-mi șuili smie și sule buli, nahate bit, sa tam așo pera de la cuia la paste bit. Romesat, arat se tamașob la baușui, hata uda džrabnida, atunci se zice, oh, handa handa, ubne bi am baușui, viroșen džrabnio, anu ce mi-am ușeurebze, ai zis, tam grapi bun, am ușeurebze, magram, argat gamo gutiso, arat se arat se ud, pier. Hodai tu tot nac handa handa, ai modi mesta uda džrabnida, ai se tira arat gak, eta da, ai se fragmente, birude sa tsunache, ai am tamașis, o am džrabnis. Utchari rom modi mobeci neba rom gamovi eno mobeci putslebi nu utchari rom aiz gardzele da se caketeb da mobeci neba rom gamovi eno ce namuse uarci da de zlam zahda si harulit da esaris am cel treuasi ho redi ragat redi medis elementi chemovi da ai am namuse uarci cuia texte iaris mișnelovan ira romenți davar cui სათაური ამას ქვია რომ რატო ვერ ხატავთ ჩვენ, ანუ მხედველობაში მოს ხატრები და რატო ხატავენ ბავშვები. Ეხლა ამაზე სხვათაშორის აი ჩვენი მეგობარი გურანდა კლიბაძე ძალიან კარგი მხატვარი გააპროტესტა რომელიც გახსნაზე იყო და ეხლა სამწუხაროდ დღეს ვერ მოვიდა რაღაც მიზეზების გამო, მაგრამ მინდოდა რომ ეს დისკუსია მასთან გამეგრძელებინა. Რომ რა გაუჩნდა პროტესტის გზობა, რომ როგორ ვერ ხატავთ. Marsa cargat. Ho, da, e specialul, da, e principiul, da, ca se tip provocația, hatul e bisevimart. Nu mere, arăt spatele texte, mors de surogat, cum am dat ce e hatul, tu magra mesara, e snahate, rogor, se si o da, ușa, digi, modernism, period, și an, și o sau cu nepsi, an, ce e strevandeli. Nahati, ცოტა განსხვავებული, rato, imito, mama, ჭირდება დღეს, ძირითადად, როგორც წესი, რა თქმა უნდა, მე ამას რაღაც ფორმულება და არ ვაკეთებ და ეს, რა თქმა უნდა, მეც ვხატავ, მეც ვცდილობ, რომ ვხატო. Და ეს უბრალოდ რაღაც გარკვეული პროვოკაცია, რომელზეც უნდა ვიფიქროთ. Ხო, აი ეს არის, ეს სათაური. Რომ ჩვენ ჭირდება უკვე კონტექსტების მოფიქრება, ჩვენი ხელოვნებისთვის, ჩვენ ნახატებისთვის, რომ აი პოსტმოდერნიზმი ეს არის უკვე კონტექსტებით, შინაარსებით თამაში, თუ მოდერნიზმი ეს არის უფრო ფორმით თამაში, ფორმის ძიება, პოსტმოდერნიზმი ეს არის უფრო შინაარსის ძიება, მაგრამ აი ეს ძალიან შინაარსებით გატაცება მე პირადად ხო რაღაც უკმარისობის გზნობასაც მიტოვებს პრინციპში. Da, ai zusta, da, mukmari s-au bizgnobis gamo hatua iho. E, strome, arat bolom de arma acum opile, se stă na medroi nahati. Ak araris, is zie bebi, ai luat sahonish, ne rom, iho, helo, ne baci, dați gad mukces. No, da, muki de blat, context is gareșe, ta na medroi nahat, și arat sa hire bulișek, na zalian znelia. Arată sunt nici n-au des. Aia este mindo de te baușe bici, de amas ake te vezi alian intuitiv urat, rața sunt de gake ton gamos dit, a ce-n razet ce-n cualo, tromat, a tot vața bilat gamos dit. Aia este mindo de game ke te vine, da. Am șef tu și mai în scoa, este ramindo de metva, ce-n nahat stres, ai zis, da, este mindo de uihenep, drogoț ready mates.
ანუ ობიექტებსაც ვიყენებთ ready-made-ად, მაგრამ ნახატსაც ვიყენებთ, იმიტომ რომ ახალი ფორმა ნახატის მე არ გულისხმობ ახალ ტექნოლოგიებს, რომელსაც ასევე ready-made-ის სახით ვიყენებთ ხელოვანები და ჩვენ არ ვქმნით. ასევე ნახატს აი ფორმებს ძალიან იშვიათად, მე არ ვიცი რომ რაღაც ახალი ფორმა მოიძებნოს, ხო, თანამედროვე ხელოვნებაში. ძირითადად ეს არის კოლაჟურად გამოყენებული, კოლაჟის სახით გამოყენებული უკვე მზა ფორმები, ის ფორმები, რომლებიც ხელოვნების ისტორიამ დაგვიტოვა და ამ შემთხვევაშიც აი ეს ბავშვის ნახატი ავიღებ და გამოვიყენე როგორც ready-made-ი, ну, ჩემი ისე პარალელს გავავლებ, როგორც დაუშვათ მინერალებს, ქვებს, თლებს, ხო, ბუნებრივ მინერალებს იყენებენ იუველირები, რაღაც აი ამ სახით გამოვიყენე ჩემ ნამუშევარში. Da, ასევე ერთი ნამუშევარი კიდე ესე გადავა, რომ რაღაცა ისეთ იმას მივყვე, რომელშიც გამოვიყენე ბავშვის ხელი, ასე ვთქვათ, ბავშვის ნამუშევარი, ეს არის აი ეგეთ ჩემგან მარცხნივ არის რელიგიური თემატიკა, ასე ვთქვათ, ეს კუთხე და არის სულ უახლესი ნამუშევარი ერთ-ერთი, რომელიც არის აბრაამის ხელს შეწირვა, ესე ქვია, რომელიც პრინციპში რამდენიმე წლის წინ უკვე რაღაც ესკიზზე ეს დონეზე გაკეთებული მქონდა, მაგრამ არ მქონდა რაღაც ესე ჩამოყალიბებული ბოლომდე ფორმა და სიმართლე გითხრათ, აი ეს ბოლო იმპულსი მომცა, აი ამ იცით ხო, აი ხო ბოლო პერიოდში რაც აღმოსავლეთში, სირიაში, ავღანეთში, ასე აი ამ რეგიონებში, ახლო აღმოსავლეთში ხდება, სადაც აი ძალიან დიდია მსხვერპლი ბავშვებს შორის. ისრაელი, პალესტინა, დაუშვათ ის იორდანია, ეს ის ხალხია, ვინც თავს მიიჩნევს, მიიჩნევს კი არა არის აბრაამის თავმავლები. და ნუ ფაქტიურად ეს აბრაამის თავმავლობა საკუთარ შვილებს აი ამ ომში ანადგურებს და აი ამან მომცა ეს რაღაც საბოლოო ფორმა, ამან ჩამომიყალიბა. აქ არის აი ეს ფიგურა რაღაც კუნთების მასა, ხეს, ხის შთაბეჭდილებასაც ტოვებს, ხო? რაღაც კუნთების ხე შეიძლება, რომელიც მიმართულია რაღაც ესეთი წვეტიანი მასიური საგნით, რომელშიც შეგიძლიათ წაიკითხოთ, იკითხება იდეა ლათინურად, ინგლისურად თუ ლათინურად, არ ვიცი, რომელიც აი ამ ბავშვის სამყაროს უპირისპირდება და ეს ბავშვის თუ წარმოსახვითად, ასე ვთქვათ, აი ეს ფერადი ხაზები, რომელიც შეიძლება ბავშვის სამყაროს წარმოვიდგინოთ, ფათოშორის ძალიან გამიჭირდა მაგის გაკეთება, აი მაგ ელემენტის გაკეთება, რამდენჯერმე წავშალე, სანამ არ თხოვე ასევე ჩემს შვილს, ჩემს ქალიშვილს, ანას, რომ გაეკეთებინა და ნუ მივეცი უბრალოდ რა ვაკეთე, ოთხი სხვადასხვა ფერის საღებავი, მივეცი ფუნჯი და ვთხოვე, რომ აი ეს ხაზები გაეკეთებინა და ნუ პირველივე ჯერზე გააკეთა. აი აქედანაც ეს რატო მოუხევი ეს ისტორია, რომ ესეც ეხმიანება ზუსტად აი ამ თემას, რომ რატო ვერ ხატავთ ყანდახან ჩვენ, მაგრამ ხატავენ ბავშვები, იმიტომ რომ მათ ეს უფრო ბუნებრივად გამოდის ჩვენ ამ შინაარსის ძიებაში, ამ კონტექსტების ძიებაში ხანდახან ვიბნევით და აი სუფთა ფორმის გაკეთება უკვე გვიჭირს. ხო, აი აქეთ ჩერდა მარცხნივ, არ ვიცი, აი ბევრს გაქვთ ალბათ ნანახი ეს გამოფენა, რომელიც იყო აკადემია პლუსში 2012 წელს, მაგრამ მინდოდა გამოვიფინა რაც განსხვავებულად ამ სივრცეში, სხვანაირად იყო გაკეთებული, ეს არის ეგზისტერე, სადაც აქ უფრო სოციალური და ეგზისტენციალური თემა, რომლის ინსპირაცია, შთაგონება ამ შემთხვევაში იყო აი ამ ორი ცენტრალური ფიგურის, იყო ეს ასევე არქაული ხელოვნება, რომელიც აი ესეც მაგალითია რა, როგორ შეიძლება თამაშობდეს თანამედროვე ხელოვნება და რამდენად კავშირშია ის იმ ზოგადად ხელოვნების ისტორიასთან. ეს არის არქაული ნიღბები, დამკრძალავი ნიღბები, რომლებიც როგორც წესი ოქროსგან ან ვერცხლისგან იყო გაკეთებული და არის ძალიან ბევრ კულტურაში. ეს არის დაუშვათ ცირე აზიის, წინა აზიის კულტურებშიც, ეს არის ეგვიპტეშიც, ეს არის დაუშვათ ამერიკის კულტურაშიც და ეს არის გარკვეულწილად ყველა ამ კულტურაში, ეს არის პორტრეტები, ეს არის სოციალური სტატუსის გამომსახველი ნიღბები. ეს ნიღბები არის ადამიანის სოციალური წარმატების გამომხატველი. მხოლოდ
სოციალურად მაღალ იერარქიაზე მყოფ ადამიანებს ჰქონდათ ეს ნიღბები, რაც გარკვეულწილად ალბათ ადამიანის ისეთი ცოტა ნაიური სურვილია, რომ თავისი წარმატება გახადოს რაღაც მარადიულ ღირებულებად, აქციოს, რაც პრინციპში ალბათ გულუბრყვილობაა და რაღაც ამის საპირისპიროდ ეს ორი დანარჩენი, ეს არის ფოტომანიპულაციის გაკეთებული ნამუშევრები. Ეს ერთ-ერთი თავის ფიგურა, რომლის კანი არის წარმოდგენილი როგორც მერკურის ამ მთვარის ზედაპირი, ეს იცით, რომ ეს არის პლანეტები, რომლებსაც არ გააჩნია ატმოსფერო, არ გააჩნია დამცავი საფარი და ნებისმიერი შეჯახება მისთვის მასზე ტოვებს კვალს. აი ეს არის ალბათ რეალობა ადამიანის, რომელიც რაღაცნაირად შეფარულია. Da, se vede, ori mă cuțis portreti, ori არის da, da, ce nu le caral de bizgan, da, te te duli, ați copili. Robezeț, spada spa, texte bie, s-a ris absolut urat, zogeri, se ti arăți naeri, nu zali, nagle, vad nu știu, lovani texte, i-am gazeti, dan, jurnali, dan, tu arăți minus sebi. Romelic grov de bar, are sa se vede, arăți rețepte bie, alcooluri, აი რაღაც კერძების, ნამსხვრევის და ასე, ანუ ნებისმიერი ტექსტი რა, რომელიც რაღაცნაირად ჩაჭმულია, რაღაც ინფორმაცია, რომელიც რომის წაკითხვაც ძალიან ნუ ფრაგმენტ შეიძლება. ამათან ერთად ჰქონდა სხვადასხვა, აი ანუ ექსპოზიციაზე იყო, მაგრამ ეხა ცალკეა გამოფენილი ნახატები, რომლებიც აი ორი ნახატი არის იქით, რომელიც აკვირდება ცოტა ასევე სოციალურ-პოლიტიკური თემაა. Da, ზოგი ნამუშევარი არის უკვე იქით კედელზე. Ну, ჯერ ამას შევეხები, ეს საკეთუთხეა, სადაც ეს არის ცოტა უფრო მეტი არის კიჩი, რომელსაც მე ძალიან იშვიათად მიუმართავ და თუ მიუმართავ, ისევ ალბათ გაშარჯებისთვის, ირონიისთვის. ეს არის ორი, რაღაც მებრძოლი ფიგურა, რომელსაც წინ მებრძოლი რაღაც წყალებში, რომლების პირველ ყოფილი ინსტინქტების დონეზე იბზვიან, მაგრამ ფარების სახით აქვთ კოსტიუმები, პიჯაკები, დაფარებული, რომელიც დაუშვათ გარკვეულწილად შენიღბულ იმას მიანიშნებს, ასე ვთქვათ, ინსტინქტებს, ხო, ცივილიზებული ფორმებით შენიღბულს, ასევე მის გვერდით, ნუ არ ვიცი, ხო, არ ჭირდება, მე მგონი დიდი ახსნა და უბრალოდ შეუჩერდები ამ ობიექტზე, რომელიც ირონიული ობიექტია, ეს ჰქონდა რამდენიმე თვის წინ წერალთა სახლში წარმოდგენილი, სადაც კოტე მინდაძე, როკო ირემაშვილი და თათია დარჩიაშვილი იყვნენ ერთად წარმოდგენილები და სადაც რაღაცნაირად ცოტა გაშარჟების ელემენტი იყო, რომ თვითონ თანამედროვე ხელოვნება, ის ხელოვნება, რომელშიც ჩვენც ვმუშაობთ, რაღაცნაირად გავაშარჟეთ, ცოტა გავაკრიტიკეთ, საკუთარ თავის მიმართაც თვით ირონია გამოვხატეთ და იმ პროცესებისაც ჩვენთან ხდება ხელოვნებაში არჩი და მაგრამ ეს არ არის, მე ვფიქრობ, მარტო აი ამ არტზე, ეს არის რაღაც ისეთი კულტურაზე, ასე ვთქვათ, ამას ქვია ირონიული სახელი აქვს, გაკულტურულებული, თუ აი ვერც ვამბობ რა ამ სიტყვას, პენისი, რომელიც აღწევს საზოგადოებრივი აზრის ოქროს ჩარჩოში. აი ესეთი სათაური აქვს, რომელიც სათაური არის, მე იშვიათად ვარქმევ სათაურს ნამუშევრებს, მაგრამ ამ შემთხვევაში სათაური არის გასაღები ამ ნამუშევრის, ისევე როგორც აი ამ შემთხვევაში თანასწორობა, რომელიც სხვა შემთხვევაში შეიძლება უბრალოდ დიზაინად აღიქვა, თუ არ იცი მისი სახელი. აი ამ შემთხვევაში თუ ეს აუცილებელია, მე ვარქმევ სათაურს და ეს არის, აქ არის შარჟი როგორც ძალიან კულტურაზე, პოპ კულტურაზე, კიჩზე, იმაზე რაც ხდება დაუშვათ თუნდაც თან ახლა არქიტექტურაში ჩვენთან, ხო, ანუ იმ ფსევდო კლასიციზმზე, ფსევდო ისტორიულ სტილზე, რომელიც სინამდვილეში არ არის გამამდიდრებელი. ეს არის, ხო, აქ ტექსტი გრძელდება, ახლა ბოლომდე არ ვიტყვი, ალბათ წაიკითხეთ ყველა, რომ ეს არის ის, რის შედეგადაც არაფერი არ შეიძლება დაიბადოს. კულტურა, ხელოვნება ამის შედეგად არ შეიძლება გაგრძელდეს, როცა ჩვენ
ვართ მორგებული გარკვეულ საზოგადოებრივ აზრზე და ხანდახან აი მაგათად ტელევიზიით გვესმის ჩვენ ხო ხშირად რომ აი ეს არის საზოგადოების დაკვეთა, აი ეს ხარისხი უნდა, ხო ჩვენ თუ ამას ვერ გებით, მაშინ ამას გაგრძელება კულტურულ დონეზე გაგრძელება არ აქვს, მაშინ ეს არის კულტურული სუიციდი, რომელსაც ამ შემთხვევაში ქართული საზოგადოება მიმართავს. აუცილებელია ეს კულტურა ხელოვნება იყოს რაღაცის გამგრძელებელი, აუცილებელია ამას რაღაც მოყვეს და ну а я раз есть месседжи есть შეგიძლიათ რაღაც განავცოთ კიდევაც ხო ეს არ ხდება სხვათაშორის მე არ მინდა რომ ეს მარტო ქართულ სინამდვილეზე იყოს აქ რაღაც პაროდია გარკვეულწილად პოპკულტურაზე და ზოგადად კიჩზე გავაკეთებ კიჩი იცით რომ თანამედროვე ხელოვნებაში საკმაოდ ხშირად შემოდის ხანდახან ეს შეიძლება წარმატებითაც მოხდეს მაგრამ მაინც მე ჩემში ეს რაღაც გარკვეულწილად არიწოს ბოლომდე ესეთ კმაყოფილების გრძნობას. ხო და აი კიდე გადავალ დაუშვათ მე აღარ მინდა შევჩერდე დიდხანს რაღაცა იმ ნახატებზე, მინიმალისტურ ნახატებზე, რომელიც ჩემი შემოქმედების ერთ-ერთი ნაწილია. უბრალოდ აი აქეთ ასევე სადაც ჩანახატები და აი ჩარჩოს გარეშე ამუშევრებია. ეს არის რამდენიმე სხვადასხვა პროექტიდან შერჩეული ნამუშევრები, რომლებიც ამ შემთხვევაში აქაც დავაწერე მაკულატურა. ეს იყო ერთ-ერთი პროექტი, რომელიც რამდენიმე წლის წინ გავაკეთეთ, სადაც თავშეთ ეს გრაფიკული ნამუშევრები იყო წარმოდგენილი ჩარჩოების გარეშე. აქაც რამდენიმე ხელოვანი ვიყავით, თათია დარჩიაშვილი, ზურა მაჭარაშვილი, გიზო რუხაძე, ეკა ორაგველიძე იყო მაშინ ჩვენთან ერთად და მაშინ ესეც არკვეულწილად პროტესტი იყო ცოტა სალონურ ხელოვნების წინააღმდეგ, აი რაღაც დეკორატიულობისკენ, სალონურობისკენ, რომელზეც დღემდე საქართველოში არის უფრო კომერციული მოთხოვნილება და ეს გვინდოდა რაღაც ისეთი, აი ვახო მერაბი გრაფიკოსები არიან, იციან, რომ რაღაც გრაფიკა არის ძალიან ისეთი ხო თავისუფალი, უშუალო ხელოვნება და რაღაცა ეს მესიჯი გვინდოდა, რომ ეს არის ძალიან დემოკრატიული ხელოვნება. ეს არ არის ის, რაც შეიძლება მხოლოდ იყოს რაღაც ინტერიერის გაფორმებისთვის, თუმცა ესეთი ხელოვნება, რომელიც მიმართულია ინტერიერის გაფორმებაზე, ეს საკმაოდ პოპულარულია წლების მანძილზე საქართველოში და ის ცოტა უფრო რთული ისეთი ხელოვნება, რომ სადაც ცოტა მესიჯებია, სადაც ცოტა უფრო მეტი ფიქრი უნდა, შეიძლება ცოტა უფრო მეტად იგნორირებულია მარკეტის მიერ, ასე ვთქვა. და ეს პროტესტი იყო და აი ამ შემთხვევაშიც ზოგი ნამუშევარი, რომელიც უკვე ჩასმული მქონდა ჩარჩოებში, ისევ ამოვიღე ჩარჩოდან და აი ამ მაკულატურის სახელწოდებით გამოფინე, სადაც ასევე არის ზოგი ამ ნამუშევარს ეხება, ზოგი სხვა ნამუშევარს, აი ჩანახატები, რომელიც სამუშაო პროცესი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ რომელიც როგორც წესი არ რჩება ხოლმე, აი ესეც ასე ვთქვათ, უბრალოდ დავყარე ტუმბოზე, რომელიც ამ ნამუშევრების ქვემოთ დგას. ანუ გარკვეულწილად რაღაცა ეს მინდოდა მე თქვა, რომ აი ამ ექსპოზიციაში პატარ-პატარა ჯგუფებად ეს გრაფიკული ნამუშევრებისგანაც კი პატარ-პატარა ინსტალაციები ავაწყე და აი ესეთი ფორმა მივეცი. მე მგონი ძალიან შეგაწყინეთ ამი მე რაღაცნაირად, მაგრამ მინდოდა, რომ აი ეს ჩემი ინტერპრეტაცია დაახლოებით ჩემი მესიჯი გადმომეცა და აი ძალიან მინდა, რომ შევიდეთ დიალოგში და დამისვათ კითხვები, რომლებზეც მე შევეცდები გაქცენ პასუხს. ან თუნდაც კითხვები არ იყოს, აი უბრალოდ რაღაცნაირად თქვენი აზრი მინდა მოვისმინო. აფომ როგორც გრაფიკოსმა, ძალიან კარგმა გრაფიკოსმა, ვინც იცნობ, ძალიან ისეთი კითხვა დასვა, საინტერესო, ისეთი, რომელიც აქტუალური ხო, ეს თეთრი სიტყვა, ასე ვთქვათ, ყველასთვის ძალიან ნაცნობი და ძვირფასი და მნიშვნელოვანია, ვინც გრაფიკაში მუშაობს და მუშაობთ. აი როგორც აღნიშნე რა, ეს თეთრის დატოვება ჩემთან, რომელიც მართლა ძალიან ხშირად არის და მინიმალურად არის ხოლმე დატვირთული,
გავშვათ გამოსახულებით ეს თეთრი სიტყვა. ვცდილობ რომ მხოლოდ ძალიან მნიშვნელოვანი, მხოლოდ ძალიან მთავარი დავტოვო ამ სიტყვაზე. ეს არის ჩემთვის, როგორ გითხრათ, ერთგვარი სამოქმედო სცენა, რომელიც თავისუფალი უნდა იყოს იმ მოქმედებისთვის, იმ აქციისთვის, რაც აი ამ სიტყვაზე სრულდება. Da, როგორც აღნიშნა ეს მინიმალისტური ესთეტიკა ჩემთვის ახლობელია და ეს არის გარკვეულწილად მსოფლმხედველობაც. თუნდაც კარლ ანდრე, რომელიც ასეთი რაღაცა აქვს, ხო, ნახავთ, რომ ეს არის კულტურა შიგნიდან, კულტურა, რომელშიც შენ ხარ. ნახავთ, კიდევ პარალელს გავავლებდი მუსიკასთან, მინიმალისტურთან, ნახავთ, ჯონ კეიჯთან. Რომელიც ასევე აი ამიტომ არის ასეთი რომ მინიმალურად უნდა შეეხო არა მარტო ამუშევრის სიმწყეს ზოგადად სამყაროს ეს ჩემთვისაც გარკვეულწილად კრედოა რომ აი ძალიან მაღიზიანებს უხეში ჩარევა გარემოში უხეში ჩარევა აი თუნდაც ამ არქიტექტურის უხეში ჩარევა რასაც ჩვენ ვხედავთ სივრცეში მე ვფიქრობ რომ ჯერ ჩვენ უნდა ვისწავლოთ სივრცის სიცარიელის პატივისცემა, სიცარიელის დაფასება და შემდეგ ჩვენ შევძლებთ ამ სიცარიელეზე რაღაც ღირებულის შექმნას. აი ეს ვფიქრობ, რომ ეს ჩემთვის არის გარკვეული რაღაც პრინციპი, კრედო. ეს სხვადასხვა აქ სხვადასხვა რელიგიებშიც, მათ შორის ბუდისტურშიც, ქრისტიანულშიც ეს არის გარკვეულწილად როგორ თქვა, შეიძლება ეს ცოტა გაგეცინოთ, ალბათ მარხვასავით არის, ანუ სამყაროსგან მიიღო, მას წაგლიჯო, მხოლოდ ის, რაც საოცრებად გჭირდება, ზედმეტი არ უნდა წავართვათ გარემოს. ასე ვფიქრობ და აი ესეთი პრინციპი გარკვეულწილად ხელოვნებაშიც მომწონს ეს პრინციპი და მეც ასე ვთქვა, ამ პრინციპს ვახორციელებ. Sobiecte, ხშირად. Მაგრამ შემდეგ ცოტა ვფიქრობ. Потому что когда здесь вот смотрят, საერთოდება ფორმის და შინაარსის ერთად გამოყენება და გამოყენება ფორმალისტური ძიებები და კონცეპტუალური ხარ. რომელიც გამოიყენება ერთად. ეცით რა, ახლა როგორც თათია მარტო აღნიშნა, ეს გარკვეულწილად რაღაც ამოცანაზეა ყო დამოკიდებული და იმ გზავნილზე, რაც გინდა შენ გადმოსწე ამ შემთხვევაში. მაგრამ აი აქ ცოტა ვიკივისაუბრე, ხო, მე მგონი ამ ready-made-ზე. ანუ ready-made-ის ელემენტი ძალიან ისეთია მასშტაბურია თანამედროვე ხელოვნებაში, თუმცა აი აქვე ზუსტად ეგ აღვნიშნე, რომ მიუხედავად ამისა, რომ ხანდახან ძალიან კარგად გადმოსცემს აი ესეთი დაუშვათ ობიექტები სათქმელს ხელოვანის და თანაც ამის პლუსი ის არის, რომ მართლაც დაუშვათ ბჭყალებში არაპროფესიონალსაც შეუძლია ეს მედიუმები გამოიყენოს, მაინც სადღაც მე უკმარისობის გრძნობას მიტოვებს ხოლმე სიმართლე თქვა აი ესეთი მედიუმები და ამიტომ პრინციპში აი მე მომწონს, როდესაც ერთად არის ეს ფორმალური ძიებებიც და შინაარსიც, შინაარსობრივი კონცეფციაც ერთად არის. ამიტომ აღნიშნე, რომ მინიმალიზმი ჩემთვის ახლოა, მაგრამ ბოლომდე ეს უფრო კონცეპტუალურისკენ მიმიწევს მე გული, თავის კლასიკური გაგებით მინიმალიზმი, სადაც შინაარსი ფაქტობრივად არ არსებობს. აი ეს უფრო ნაკლებ მე ვფიქრობ, რომ ეს არის გადალახული ეტაპი, ეს არის ის ეტაპი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი იყო აი მინიმალიზმის ისეთ კულმინაციურ ხანაში, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ აი ახლა კონცეპტუალიზმმა უბრალოდ უნდა გამოიყენოს ეს მინიმალისტური თუ სხვა, ისევე როგორც სხვა ხერხები, მაგრამ ამავე დროს აი მე ამიტომ მომწონს ნახატთან მუშაობა, ეს საშუალებას მაძლევს პრინციპში. მიუხედავად იმისა, რომ როგორც წესი უფრო ეფექტურია ინსტალაციები და მე თვითონაც ვიცი, რომ დაუშვათ თუნდაც ის ინსტალაცია, რომელიც მუზეუმის, თვალის მუზეუმის შემთხვევაში გავაკეთე, მე ძალიან ეფექტური იყო და დაუშვათ
უფრო პოპულარული შეიძლება გახდეს ესეთ ინსტალაციები ვიდრე ნახატები, ასევე დაუშვათ ის მასშტაბური ინსტალაცია, რომელიც კოტენდამე გავაკეთეთ, დაუშვათ ხელოვნების მუზეუმში, იმასაც გარკვეული ეფექტი ჰქონდა, მაგრამ მიუხედავად ამისა, მე მაინც დიდ მნიშვნელობას ვანიჭებ ნახატს და იმ ძიებებს, რომლებსაც მე ვაკეთებ ნახატში. Მე მაინც ვფიქრობ, რომ აი თანამედროვე ხელოვნების განვითარებისთვის ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი და ეს უნდა იყოს ჩემი აზრით, ეს იქნება ჩემი პროგნოზია მომავალი, რომ აი ისე ინდაგვარილ მიღწევები, რაც დაუშვათ მოდერნიზმს ჰქონდა ფორმის მხრივ, თუ ეს გაერთიან და აი შინაარსებთან, რაც შემდეგ პოსტმოდერნიზმმა მოიტანა, ეს იქნება შესანიშნავი ხელოვნება, ეს იქნება ძალიან დიდი ნაბიჯი ხელოვნებაში. А განზოგადებული რატო არის ნამუშევრები? А як ам периодში, ам რამდენიმე წლის განმავლობაში, რომელიც აქ არის დაახლოებით, ну, хотят რომ თქვათ, ალბათ 3-4 წლის, ბოლო 3-4 წლის განმავლობაში შექმნილი ნამუშევრები, ანუ ის ნამუშევრები, რომლებიც აი ახლა აქტუალურია ჩემთვის, რომლის თემები აუშვათ აი ესეთია, ამ პერიოდიდან არის აღებული, კონკრეტული ჩვენი გარემოდან არის, ჩემი შინაგანი თუ გარეგანი ცხოვრებისგან არის აღებული და ამ ეტაპზე მე აი ეს მომწონს, ეს მჭირდება. არ მჭირდება მე რაღაცა კონკრეტული რეალისტური სახეები, რეალისტური გამოსახულებები. იმიტომ რომ მე აი როგორც თქვი, ხანდახან მე ვეძახი, რომ ჩემ ნამუშევრებს ეს არის აკრუცია იდეოგრამები. როგორც ესთეტიკური იდეოგრამები, ეს არაჩვეულებრივი ისა, ხო? ასე რომ იდეოგრამა განზოგადებულია ყოველთვის, მაქსიმალურად განზოგადებული. ხატა ვერ ვაშვები ჩვენზე უკეთ. იცი რა, ხო, ეს აი ახალიც არ არის ეს თემა, მაგრამ ეხლა კიდევ უფრო გამწვავდა, იმიტომ რომ ეხლა ხო ყველამ ვიცით, რომ აუშვათ იყო თუნდაც უკვე მოდერნიზმის ხანაში, ხო, უკვე მოდერნიზმის პერიოდში, თუნდაც ჯერ კიდევ პიკასოს გამონათქვამები ბავშვებთან მიმართებაში, ისევე ნაიური ხელოვნების ბუმი, რომელიც იმ პერიოდში წამოვიდა, ანუ ეს ამ შუალობის შეგრძნება უკვე მაშინ როგორც ჩანს ეს მიგრძნობოდა, ხო? მithumet ეს ეხლა, როდესაც აი ამ მართლა თანამედროვე ხელოვნება კიდე უფრო როგორ გითხრათ, ხელოვნური გახდა, ხო? კიდე უფრო მეტია აქ რაღაც ესეთი მედია, ეს ციფრული მედია თუ რაღაც სხვა მედიები, უფრო ჩართულია ტექნოლოგიური პროცესები, ჩართულია საწარმო პროცესები, ზუსტად ამ ტექნოლოგიურ თუ საწარმო პროცესში, რომელიც ხელოვნებაში არჩი შემოვიდა, აი ეს უშუალობა მე ვფიქრობ იკარგება, ის ბავშვური უშუალობა. ამ შემთხვევაში ხატავენ, მართლაც ხატავენ ჩვენზე უკეთ იმით, რომ აი ინტუიციურად, ხო, რაც ხელოვანისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ხო, ახლა მე თარხმები, რომ ინტუიცია ძალიან მნიშვნელოვანია და ინტუიცია მათ ჩვენზე უკეთ აქვს განვითარებული. ამ კუთხით ისინი ჩვენ მჯობნიან და რომელიც სამწუხაროდ მე რაღაც პერიოდში იკარგება ხოლმე, რაღაც ამას მერე დაბრუნება ჭირდება, ხშირად სხვათაშორის აი ეს მინდა აღნიშნო, ძალიან კარგია რომ გამახსენა. ვახომ რომელიც ახლა არ ეხება კონკრეტულად ამას, მაგრამ ეხება ჩვენს კულტურას, რომ მე ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი პრობლემაა საბავშვო სამხატვრო სკოლები საქართველოში, რომ იმ ფორმით რაც იყო, როგორც ისწავლებოდა, მე მგონი არ არ უნდა ისწავლებოდეს ეს. ამაზე რაღაცა სხვათაშორის სერიოზული საფიქრალი გვაქვს ჩვენ ხელოვანებს, რომ აი რა ფორმა მოძებნოთ. ეს პოტენციალურად არ ვიცი, ხო, მე რაღაც იდეის დონეზე ვფიქრობ კიდევაც, რომ შეიძლება რაღაც საფაქტო სკოლასავით აი ზუსტად იმ ორგანიზაციასთან მივაბა და გავაკეთოთ, მაგრამ თუმცა მეც არ ვიცი, არ ამბობ გამოყალიბებული რა უნდა იყოს. ამაზე მე ვფიქრობ, რომ ერთად აი ხელოვანების საზოგადოება უნდა ვიფიქროთ, რომ ამ ბავშვებს არ გავაფუჭოთ რა ელემენტარულ ხეშად, რო თქვა ის მარტივად, რო თქვა ბავშვები. რომელი მიგაჩნია აი ამ ექსპოზიციიდან საკვანძო ნამუშევრები, ამ ეტაპზე და გატო?
ის გამო რომ აქ არის უფრო ახალი ნამუშევრები, ის ინსტალაცია, რომელიც ეს ცენტრალური ინსტალაცია, ასევე აი ეს სერია მინიმალისტური ნახატების და აი ეს ორი ნამუშევარი, რომელიც აი კიდ კედელზეა ცენტრალური. აი პრინციპში ამ ეტაპზე ჩემთვის, აი ამ გამოფენაში და ასევე ის უკან ხო ну албат ничего албат имитом რომ ესენი არის ყველაზე ახალი ნამუშევრები албат имитом და ეს ჩემთვის უფრო ახა ეს ჯერ კიდევ მეც არა მაქვს ვაი ბოლომდე გადახარშული რა ეს ნამუშევრები აი ძალიან ჩემთვისაც ასე ვთქვათ ფრეშია რა რო ვიტყვიან და თან აქ არის რაღაც აი როგორც აღნიშნე აი ნამუშევრებში იმორში რაღაც სიახლე, რაღაც ახალი თამაში, რომელიც არ ვიცი, მე ვფიქრობ, რომ რაღაც ფორმით შეიძლება გავაგრძელო, რაღაცნაირად გავყვე. აი ამიტომ, ну, აი იმიტომაც, რომ აქაც კონცეფციაზეც მაქვს ნამუშევარი და ფორმაზეც მაქვს ნამუშევარი, რაც ჩემთვის როგორც აღნიშნე მნიშვნელოვანია და იმიტომაც, რომ ეს არის ყველაზე ახალი ნამუშევრები, რომელიც აქ არის. თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის ასევე აი ეს პროექტი ეგზისტენცია. შინაარსობრივად რა ძალიან მნიშვნელოვანია და თემატურად ძალიან მნიშვნელოვანია. ვარ მაგაცა დაგვარი პრობლემები არა თანამედროვეების მუზეუმი არ არსებობს ეთიკა და შეხედულობთ უკან შეხედულები საქმეა და არც ამერი არ შეფასება არ შეფასება. ასე მეტია სიხცე არ არმებინებს. ხო თავისი დროის დათო. აი ამ შემთხვევაში შენ როგორ როგორ შეიძლება შეძლოს ხელოვანმა რომ თავისი შემოქმედების გარკვეულწილად ანალიზებას მიაღწიოს ან თუნდაც რეალიზაცია შეძლოს გამოსავალს რას მეტად ფიქრობ თუ არა რომ გარკვეულწილად გამოსავალი შეიძლება იყოს დღეს საქართველოდან წასვლა ნიჯერი ხელოვანის მადლობა თათია ხო ეს საინტერესო თემაა რომელიც აი ძალიან მოკლედ პრინციპში ამაზე პასუხის გაცემა ძალიან ძნელია მაგრამ შევეცდები უკვე დაიღალებ და მოკლედ გავცე ამას პასუხი. ამის საინტერესო მაგალითი არის ფათაშორის ერთი ეხა პრინციპში არ მინდა ამას სწორად შევეხო მაგრამ დაუშვათ ქართული პავილიონის ლევანდელი ცოტა ნუ არა წარმატებული დაუშვათ პრეზენტაცია ვენეციის ბიენალეზე, რომელიც ერთ-ერთი მთავარი ივენტია თანამედროვე ხელოვნების სამყაროში. რომელსაც ახლა ალბათ ყველა შეიძლება ვიღაცას აბრალებს, მაგრამ რეალურად ეს არის მთლიანად მთელი ჩვენი არც საზოგადოების გარკვეულწილად მარცხი და წარუმატებლობა, რომელიც ალბათ ხელოვანებისაც, კრიტიკისაც, დაუშვათ ბიუროკრატიისაც და ნუ არის ძალიან ბევრი მიზეზია, ხო? როცა ნახეთ, რომ დაუშვათ შეიძლება სხვა ჩვენსავით პატარა ქვეყნებმა საკმაოდ წარმატებას მიაღწიონ. აი ეს შესაძლებელია. ამაზე მე ვფიქრობ, რომ უნდა იმუშაოთ ერთად, რა, იმიტომ წინააღმდეგ შემთხვევაში თუ ჩვენ იგივე ხელოვნებაცოდნებმა, კრიტიკოსებმა, ხელოვანებმა, სახელმწიფო მხარდაჭერებითაც, კერძო სექტორის მხარდაჭერებით, თუ ჩვენ ამაზე არ ვიმუშავებთ და თუ ჩვენ არ შევძელით, რომ დღეს საქართველოში შევქმნათ ღირებული ხელოვნება, ну მაშინ ჩვენ დავრჩებით უბრალოდ მაყურებლად, ხო? აი როგორც უყურებთ რაღაც ჰოლივუდის ფილმებს, როგორც უყურებთ სერიალებს, აი ესე მაყურებლად დავრჩებით. თანამედროვე ხელოვნება ჩაივლის სადღაც და ჩვენ დავრჩებით მაყურებლები. აი ამას მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ყველა ერთად უნდა რაღაცნაირად წინააღმდეგობა გაუწიოთ და შეხედოთ, ძალიან ბევრი საინტერესო ხელოვანია, ძალიან ბევრი კრიტიკოსია და ხელოვნებაცოდნე, რომელსაც ნამდვილად აქვს პოტენციალი, რომ წეროს საინტერესო, წეროს უფრო თამამად ალბათ, აი ესეც საჭიროა, უფრო მეტი სიმთამამე და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ შევძლებთ, რომ საინტერესო ხელოვნება საქართველოში შეიქმნას და ხელოვნება აღარ საქართველოს იყოს ცენტრი ხელოვნების. ცენტრი ეს არ იქნება, შეიძლება ბიზნეს ცენტრი არ იყოს, მაგრამ საინტერესო ხელოვნება შეიქმნას და ამ ეტაპზე, რა თქმა უნდა, თათია, ნუ პრინციპში
ახალგაზრდებს შეიძლება უთხრა ყოველ შემთხვევაში რაღაც ეტაპებით მაინც რა თქმა უნდა უკეთესია ალბათ თუ წავლენ ზუსტად იმ ცენტრებში რომელსაც ალბათ ჩვენ გულისხმობთ ხელოვნების ცენტრებში.